წინადან თეატრში გადმოვინაცვლოთ ერთი ამბავი, რომელიც ფიქრობ საკმაოდ საინტერესოა და საკმაოდ მნიშვნელოვანია ქართული თეატრისთვის. ბრიტანეთის საბჭოს ახალი პროექტი კულისებს მიღმა ფარგლებში ვორკშოპი და ტრენინგი ჩატარდება თეატრის განათების სპეციალისტებისთვის და ეს ვორკშოპი მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც ბოლო პერიოდში მე როგორც ვიცი პროფესია, ანუ განათება, თეატრის განათების პროფესია არის სწავლება და თქვენ კარგად იცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესე ვთქვათ განათება, რომ იყოს სპექტაკლი წარმატებული. გარდა იმისა, რომ რეჟისორმა კარგად უნდა იმუშაოს, მსახიობმა კარგად უნდა იმუშაოს და ყველამ კარგად უნდა იმუშაოს, თუ განათება არ არის შესაბამისი, შეიძლება განათება ძალიან ბევრი რამე გაასწოროს და შეიძლება ძალიან ბევრი რამე გააფუჭოს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ის ტრენინგი, რომელიც 17-დან 19 დეკემბრის ჩასვლით ჩატარდება და სტარტდება. ვორკშოპის მიზანი სწორედ ეს არის, რომ განათლების კვალიფიკაცია ამაღლებული იყოს, მას ქართული განათლებისთვის ატარებდა ცნობილი ბრიტანელი განათლებელი მაიკლ მენიონი და ვორკშოპს მარჯარიშვილის თეატრის სხვენი მას პინძლობა და მასში მონაწილეობა მიიღეს საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ჩამოსულმა განათლების სპეციალისტებმა. და ამ თემაზე ნახოთ დეტალებით ლევან ჯობავას სიუჟეტი. პირველი სასცენო ელექტროგანათება 1880 წელს ბროდვეიზე აინთო და მას შემდეგ ანთია. დაიხვეწა და ხელოვნების სფეროდაც კი ჩამოყალიბდა. საქართველოში სცენის განათების უფლებით ის ადამიანები სარგებლობენ, რომელთაც თეორიული განათლების სიმცირე პრაქტიკული გამოცდილებით აქვთ შევსებული. ყველა მხატვრის ნამუშევარი, დრამატურგის პიესა, რეჟისორის დადგმა და მსახიობის თამაში ბოლოს მხატვარ გამნათებელთან მიდის, ამბობდა მიხეილ თუმანიშვილი. ახლა მხატვარ გამნათებელს უბრალოდ გამნათებელს უწოდებენ, ევროპასა და ამერიკაში კი განათების დიზაინერებს. მაშინ, როდესაც ქვეყნის მასშტაბით ათეულობით თეატრია და საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი ტარდება, არ არსებობს გამნათებლების სკოლა. მაიკლ მენონი თბილისის ბრიტანეთის საბჭოს მოწვევით ესტუმრა და ქართულ გამნათებლებს გამოცდილებას უზიარებს. ვორკშოპი, რომელიც 3 დღის განმავლობაში გრძელდება, სხვადასხვა თეატრის მხატვარ გამნათებლების კვალიფიკაციის ამაღლებას ისახავს მიზნად. განათება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტია სცენაზე. რამდენიმე დღეა ამ ადამიანებთან მუშაობ და მიუხედავად იმისა, რომ გამოცდილება აკლია თითოეული მათგანი, დაინტერესებულია და ცდილობს ყველაფერი აითვისოს. ამ დროის განმავლობაში მათ ყველა ის ნიუანსი აუხსენი, რომელიც ამ საქმეში საჭიროა. თეატრის მხატვარ გამნათებლები, როგორც მსახიობების, ასევე ცალკეული ნივთებისათვის განათების სპეციალურ შერჩევას სწავლობენ. დავალების მიღების შემდეგ ისინი ცდილობენ ინგლისელი სპეციალისტის მითითებები შეასრულონ. განათების დაყენების შემდეგ კი მაიკლ მენონი ქართულ გამნათებლებს შეცდომებს უსწორებს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ ვორკშოპში მონაწილეობა, იმიტომ რომ შემეძინა ახალი გამოცდილება და რაღაცნაირად გავრკვეულიყო მე უფრო კარგად აი ამ სფეროში, რაღაცის საშუალებას მომეცა და მე ვფიქრობ, რომ ეს დღეები იყო ძალიან მნიშვნელოვანი ზოგადად ყველასთვის, ყველა გამნათებლისთვის. სამდღიანი ვორკშოპი ბრიტანეთის საბჭოს პროექტის კულისებს მიღმას ნაწილია. პროექტი თბილისის საერთაშორისო ფესტივალის აჭარის განათლების და კულტურისა და სპორტის სამინისტროს დახმარებით განხორციელდა. აი ამ ვორკშოპიდან გამომდინარე აშკარა გახდა, რომ ასევეა ძალიან საჭირო, რომ გამხმოვანებლებისთვისაც ჩატარდეს მსგავსი ვორკშოპები, ასევე სცენოგრაფებისთვის და ასე შემდეგ. ანუ ყველა ის კომპონენტი, რომელიც შეადგენს თეატრს, აუცილებლად უნდა იქნას მოცული და ჩვენ გეგმავთ ამ მსგავსი პროფესიული ვორკშოპების ჩატარებას. ვორკშოპი დასრულდა, როგორც წარმატებული ინგლისელი განათების დიზაინერი ამბობს, ქართულ განათლებს მონდომება და ინტერესი არ აკლიათ. რამდენად შეიცვლება განათება ქართული თეატრის სცენაზე, ამას მომავალი აჩვენებს.